salmem tederciem tavari tormedze, mekeki kvacendira zevar, tualtuali da paruli musmena Mihail Saakashvili advokati saxshi, Shalva Khachapurdze, musasmeni aparatura aghmoachina, mesame prezidentis upleba damtsvali ambobs, rom aparatura damontazhebuli iqo saxshi, mankhanashi, aseve kamera damontazhebulia mopirdapiret mdebare korpuze, romelits mis kabinets uqurebs. Vin dagegma Saakashvilis advokatis tualtuali ukavshirdeba tu ara es mesame prezidentis sakmes Khachapurdze saubrisagan tavs იკავებს და ამბობს რომ ეს გამოძიებამ უნდა დაადგინოს. Რაც შეეხება მესამე პრეზიდენტის მდგომარეობას, დღეს გახდება ცნობილი საექსპერტო დასკვნის შედეგები. Რამდენიმე საათში ცენტრი ემპათიას ხელმძღვანელი მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის ახალ დეტალებს საგანგებო ბრიფინგზე გაასაჯაროვებენ. გაასაჯაროებს ექსპერტების დასკვნის საფუძველზე კი ადვოკატები უკვე სასამართლოს შუამდგომლობით მიმართავენ. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით. გისმენთ ნატალი. Diah Mihail Saakashvilis advokati საცხოვრებელ სახლში და ავტომობილში აღმოჩენილია სათვალთვალო კამერები და მოსასმენი აპარატურა. Ეს სკანდალური ინფორმაცია ჩვენთან საუბრისას სულ ცოტა ხნის წინ გააჟღერა შალვა ხაჭაპურიძემ, როგორც თავად აცხადებს, უკანონო მოწყობილობები გუშინ გვიან ღამით იპოვა ჯერ საკუთარ სამუშაო კაბინეტში და შემდგომ უკვე მანქანაში. ამასთან ერთად ადვოკატის ინფორმაციით სათვალთვალო კამერა დამონტაჟებულია მისი სახლის მოპირდაპირე მხარეს იმ ადგილას, საიდანაც კარგად ჩანს მისი სამუშაო ოთახი. Რატომ უთვალთვალებს, სავარაუდოდ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მიხეილ სააკაშვილის ადვოკატს და უკავშირდება თუ არა ეს ფარული მიყურადება საქართველოს მესამე პრეზიდენტის საქმეს? ჯერჯერობით ამაზე საუბარი უფლებადამცველს არ სურს. შალვა ხაჭაპურიძე აცხადებს, რომ ახლა უკვე როდესაც საჯაროდ ალაპარაკდა ამ ყველაფერზე, საგამოძიებო ორგანო ვალდებულია დაინტერესდეს ამ საკითხით და დაიწყოს გამოძიება. Pirul din აღმოჩენილი ეს პატარა სათვალთვალო კამერა თავის მოწყობილობით სავარძელში სახლში, მაგის სადაც თქვენ ზიხართ ახლა, მაგის გვერდით. Ეს მერე დაინტერესდით ავტომანქანაში და მისი ნაწილი გაგრძელება ალბათ ავტომანქანაში იქნება, იმიტომ რომ რაღაცას უერთდება. Და მესამე აღერაყენია სახლის ის დიდი კამერა არის. Გუშინ აღმოაჩინეთ, საღამოს პერიოდი იყო. Გუშინ. Ამ შემთხვევით შემთხვევით დავინტერესდით, შემთხვევით აღმოაჩინეთ და მე უკვე მანქანაში ჩავედით, დავთვალიერეთ და იქაც ვიპოვეთ. Მე უკვე გარეთაც კარგად გავიხედეთ და გარეთაც დავინახეთ, რომ ეს აღარ არის. ეჭვი მიზეზად? Არ ვიცი, არ ვიცი, ვინც ალბათ დაინტერესებულია იმ საქმით, რასაც მე საქმიანობ. ჩემი კლიენტები არ არიან ამით დაინტერესებული. საჯარო განცხადებას ვაკეთებს და ვალდებული არიან თვითონ მოახდინონ ამაზე რეაგირება. მე ხა მაგის დრო არ ამაქვს ეს განცხადებები წერო და ამცები. Შალვა ხაჭაპურიძე აცხადებს, რომ ადვოკატები სასამართლოს შუამდგომლობით დღეს ან მაქსიმუმ ხვალ მიმართავენ. ადვოკატის თქმით, მიხეილ სააკაშვილისთვის დასმული დიაგნოზები არამხოლოდ მისთვის სასჯელის გადავადების, არამედ სასჯელისგან სრულად გათავისუფლების საფუძველს იძლევა. Როგორც ადვოკატი ამბობს, აუცილებლად დაიკითხება 20-მდე მედიკოსი. საუბარია იმ ექიმებზე, რომლებსაც შეხება აქვთ მიხეილ სააკაშვილთან, მათ შორის მოსამართლეს ჩვენება უნდა მისცეს ვივამედის კლინიკურ დირექტორმა ზურაბ ჩხაიძემაც. დღეს ან მაქსიმუმ ხვალ შევიტან, თუ მიმართავთ სასამართლო შემოგონებით. შემოგონებაში იქნება ორი მოთხოვნა, ერთი იქნება საჯელის მოხდისგან გათავისუფლება და ალტერნატიული სახით შევთავაზებთ სასამართლო საჯელის გადავადებას. ანუ იქნება როგორც 294 მუხლით, ისე 293 მუხლით. ანუ ორივე დაგენდება, ექსაკეთება როგორც გათავისუფლება, ისე გადავადება. არის დიაგნოზები, როგორც რომელიც გათვალისწინებულია საჯელის გადავადების ჩამონათვალში, მჯანდაცვის მინისტრის შესაბამის ჩამონათვალში. Არის საჯელის გადავადებისთვის საკმარისზე მეტი დიაგნოზები, რომელიც შედგენილია როგორც უცხოელი, ისე ქართველი ექსპერტების მათი აზრებით ემთხვევა ამ საკითხებთან მიმართებაში. გიული ალასანია რამდენიმე წუთში მოინახულებს საქართველოს მესამე პრეზიდენტს პალატის დატოვების შემდეგ. უკვე მიხეილ სააკაშვილის დედა მეტ ინფორმაციას მოგვაწვის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ზნობს თავს დღეს მიხეილ სააკაშვილი და ჩვენი ინფორმაციით რამდენიმე საათში საგანგებო ბრიფინგს გამართავს მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით ცენტრი ემპათიაც. მადლობა ნატალია, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო.
Mihail Saakashvili sicoțcle saptreșie, mdgomareobis simdzimes medicosebits vegar malaven. Opoziția kidev upro mdzime molodinebze saubrobs. Isini aptkhileben khelisuflebas, rom realobis ignorirebit shesadzloa gamousorebeli shedegi dadges. Sitqobi, romelsats ambobs Rati Bregadze, absoluturat gamoriçxaven im realobas, romelits aris Mihail Saakashvilis jamtelobasan dakavshirebit chekvrili. Es adamiani ver ikna 1 kilometris manzilzets transportirebuli, rat sruliat tskhadad metqvelebs imaze, rom is jamtelobis dgomareoba aris zalyan dzime. Praktikulad moxta aghiareba, rom Acaur sa medicină sectors, agar se uzlia, mijjam telovaze, ketilis copeli gaulenis, mohtena da, mouco darom, ciamoi hone, tuchauri, kime bio. Salim zimie, izganshadeba, kobahit izganshadeba, izganshadeba, pregad izganshadeba, arisrom, ciamoi de suchauri, kime, ce se va misi, laboratorii, este mahal tehnologiuri. Aparatul este care și are zugearul generalii, dar unde când se hotă, toalit, toarmă, ce se va ca Ei s-ar are argumente, rom, echimi ce am avut, s-au mers sau cu ne, echimi, arapeli, araris, laboratoriul cu la BBSD, mahal tehnologiuri, și asta vom ieși infrastructuri, care și amitom, ei s-au subdiez, ca în sate borat, ca archeta, arată brigați. Vart Moțemul Bașiro de Sac, Mihail Saakashvili, și am să-l obisim, Gumariuba, Isia de azi a nevoli rom, misi s-o sclese, mucreva realuri saptre, aseverați, Zalian Nișnolovania, Saakashvili, Am მდგომარეობაზე განცხადებები რომ გვესმის ჩვენ მართველი ძალის წარმომადგენლებისგან ეს განცხადებები როგორც წესი არის ცინიკური და ძალიან ძალიან დამაზიანებელი ჩვენი სახელმწიფო ინტერესებისთვის აღარაფერს ვამბობ ოჯახზე ახლობლებზე გადამწყვეტი ბრძოლის დაწყებას აანონსებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეც თუ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით სასამართლო არ მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას. ნიკა მელია განცხადებაში წერს, რომ მესამე პრეზიდენტის თავისუფლებისა და უცხოეთში სამკურნალოდ გადაყვანის შესახებ ახლა ერთიანობა ყველაზე მნიშვნელოვანია. Გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყება სწორედ სასამართლოს ვერდიქტის შემდეგ, რადგან უკანონობას და უსამართლობას არ ვერ შევეგუებით და მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანაზე უარის შემთხვევაში ვერაფერი ძველებურად ვეღარ დარჩება. მანამდე კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით ვაცხადებ, რომ ვიქნებით ყველგან, სადაც მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებას ითხოვენ. Მსურს კიდევ ერთხელ შევახსენო ყველას, ერთობის უდიდესი მნიშვნელობა ძალა ერთობაშია. Ოცნების ხელისუფლება სააკაშვილის გათავისუფლებისკენ მოუწოდებენ ევროპარლამენტიდანაც. Დეპუტატი ანა ფოტიგა მთავარ არხთან აცხადებს, რომ საგანგაშოა მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და აუცილებელია გათავისუფლონ ადეკვატური მკურნალობისთვის. Რამდენიმე კვირაში ჩვენ კენჭს ვუყრით მოხსენებას ევროპარლამენტში საქართველოს შესახებ. Გარდა ამისა, დღევანდელ კონფერენციაში, რომელიც ოლიგარქიას, საქართველოსა და რუსულ კავშირებს ეხებოდა, ბევრმა ცნობილმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ყველანი, მათ შორის მეც, შეშფოთებული ვართ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით. Ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ გაათავისუფლოს ის ჰუმანიტარული მოსაზრებით, რათა საზღვრებს გარეთ მკურნალობის შესაძლებლობა მიეცეს. Zurabchi Aberashvili naționalului mozdreobis tamjdomareobistvis aghari brzolebs man am pozze sakutari kandidaturis daqeneba gadaifikra radgan ambobs rom akhla qvelaze mishnolovani soret Saakashvilis gadarchena da Ivanishvilis rejimis damarzkheba. Chaberashvili mouzodebs opozitsias da matats visats partiis lideroba surs gaertiandnen erti miznistvis. Ra moralurad unda gauzorot sarkeshi tvali sakutartavs tu es adamiani moqudeba da tu Putini da Ivanishvili ubravd gadausmeven khas im patara tsarmatebas rats am 30 tslis ganmavlobashi konda iso tavshdomareobis sakits ro daubrunde shevtsqite fikri ar ari ekhla ironiis dro magram vit shevtsqite fikri datsqnardit aravis skam saptxi arem ukreba magram visats gindat lideroba visats gindat lideroba ertmanets daureket da khval ertat daenakhet khals achvenet რო პარტია არ გაიხლიჩება. Გაცილებით მწარე იქნება ის შედეგი, რაც შეიძლება ამარჩევნების შემდეგ დადგეს, თუ ერთიანობის განცდა არ აქვთ ადამიანებს და არ აქვთ იმის პასუხისგებლობა, რომ ეხლა ივანიშვილს და პუტინს მხოლოდ ერთიანობით შეიძლება მოუგოთ.
Oligarhii rusului Kavshirebi, omii Ucrainei და საქართველოს მომავალი, ევროპარლამენტში Ana Potigas, Maspinzlovic, Chehodra, Gaimarte, Sadec, Gavlenian, Europeli, Americali, politicosebi, da, analiticosebi, monacileoden. Oligarhii Ulgavleni, Plan Brzola, Eurocavshiri, Simtava, recomandacija, dar ce bai, Stormet, punct, Ian Gegmasada, Europarlament, Ischola, rezoluție, Șim, Capiot, Ceria. Conferenții, Șesehe, Moguene, Bit, Potigam, Tavar, Tanaci, Saupra. Nino Sampurashvili ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. გისმენთ, ნინო? Და ძიახ, დავიწყოთ საუბარი იმით, რა შეფასებები მოყვა ამ ყველაფერს უკვე საქართველოში. Მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ბიძინა ივანიშვილის მიმართ უსამართლო განცხადებები ისმის. ბიძინა ივანიშვილი მათ არ პასუხობს, მაგრამ ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ უპასუხოდ თვითონ არ დატოვებენ ასეთ განცხადებებს, რადგანაც მათი მტკიცებით ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქი არ არის და მსგავს განცხადებებს ის არ იმსახურებს. Opoziციაში კი ამბობენ, რომ საქართველოს თუ უნდა რომ გახდეს რეალურად ევროკავშირის წევრი, ის ოლიგარქთან ერთად სტატუსს ვერ მიიღებს და ვერც ევროკავშირის წევრი ვერ გახდება. ამიტომ ეს არის მთავარი მოწოდება დეოლიგარქიზაციისკენ და არავინ არ მოტყუდება, აცხადებენ ოპოზიციაში, როგორც ქართულ ოცნებას სურს რომ წარმოაჩინოს, რომ ოლიგარქის სტატუსი სხვა პირებს მიანიჭოს ქვეყანაში, ეს ასე არ გამოვა და სტრატეგიული პარტნიორები კიდევ ერთხელ ხაზგასმით ამბობენ და გუშინდელმა დღემდე კონფერენციამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ევროპისთვისაც, ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც, ქვეყნის მოკავშირეებისთვისაც ქვეყანაში ოლიგარქი არის. ბიძინა ივანიშვილი. Შევხედავთ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკამ ქვეყანა მიიყვანა საერთაშორისო იზოლაციის ზღვრამდე, ვინაიდან მეგობარი არ დარჩა საქართველოს. Და ყველამ იცის, რომ დღეს საქართველოში არ არსებობს კონსტიტუცია და კანონები, რომ ყველაფერს მართავს ერთი ადამიანი. თუ გვინდა, რომ კვლავ ვიყოთ დასავლეთის ნაწილი და კვლავ გქონდეს ხარდაჭერა, უნდა შევცვალოთ ეს მართველობა. Unda moxtes de oligarhizatsia. Da, oligarhia unda chavabarot etkhel da samdamot istorias, tu istoriul sanagves. Tavari oligarhi aris Bidzina Ivanishvili, radgan oligarhia tavisi arsit nishnavs charbi resursis gamoqenebit, finansuri resursis gamoqenebit, sakhelisuflo gadatsqvetilebebze zemokmedebas da ara medis plobas da ara partis dafinansebas. Tavari nishantviseba makvalifitsierebel komponenti oligarkhis aris khelisuflebis gadatsqvetilebebze ზემოქმედება პირდაპირ ან ირიბად მასთან დაკავშირებული პირების მეშვეობით. Ზუსტად მათთან დაკავშირებული პირები არიან მთავრობის წევრები და ვინც არის საუკეთესო მტკიცებულება ოლიგარქიის, ქართულმა უცნებამ თქვა, რომ ოლიგარქი არის თუ არა ბიძინა ივანიშვილი, ამას გადაწყვეტს ოლიგარქიის საუკეთესო მტკიცებულება ღარიბაშვილი. ესენი არიან ადამიანები, ვინც შედგენ იმ პირების რაღაც ნაწილს, რომელმაც ხვალ და ზე ხმა უნდა მისცეს ქვეყნის ევროპულ განვითარებას და ჩვენთვის კანდიდატის მინიჭებას და შემდეგ კიდევ უფრო მთავარს მალევე, რომ ჩვენ გავხდეს სრულფასოვანი წევრი. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. Ხელისუფლება სუბიექტურად აფასებს ამას, თუ ობიექტურად, როგორც კი ეს რისკი გაჩნდა, ეს აზრი მათი შეფასებით, ესე ვთქვათ, თუ რისკად აფასებენ, ჩამოყალიბდა ჩვენი პარტნიორების ნაწილში, თავდასხმაზე კი არ უნდა გადავიდეს, რაც თავდაცვას ნიშნავს შინაარსობრივად და ესე იგი უდასტურებს მათ თავისივე პოზიციიდან იქ გამოთქმული მოსაზრებების სისწორეს, არამედ კოლაბორაციასთან, ნაბიჯების გაგმასთან. დღეს ის გასულია პოლიტიკიდან, ხედავთ, რომ არც კი პასუხობს იმ კომენტარებს, ეს ხშირ შემთხვევაში არის უსამართლო და შეიძლება შეურაცხყოფელიც, მაგრამ ის იცავს თავის პირობას, რადგან თქვა, რომ გასულია პოლიტიკიდან, არც კი პასუხობს ამ კომენტარებს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავტოვებთ უპასუხოდ ყველა იმ უსამართლო განცხადებას თუ პოლიტიკურ თავდასხმას, რომელიც გვესმის რადიკალური ბანაკის და მათი მოკავშირეების მხრიდან. Კონფერენციას სახელწოდებით ოლიგარქი, რუსული კავშირები, ომი უკრაინაში და საქართველოს მომავალი, აი ამ სახელწოდების კონფერენცია ანა ფოტიგას ევროპარლამენტარის ინიციატივით და ორგანიზებით გაიმართა ბრიუსელში და მთავარი საკითხი იყო, რა თქმა უნდა, ის, თუ რამდენად დიდი პრობლემაა დღეს ოლიგარქია საქართველოსთვის და სტრატეგიული პარტნიორების მთავარი გზავნილი არის ის, რომ თუ ქვეყანას ეყოლება ოლიგარქი, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია ვერ მოხდება, ეს ყველაფერი ძალიან გაჭირდება და ამასთან ერთად იმ ადამიანებმა, ვინც
asust eben cuacnis Europul mamalas, cuacnis Europul gzas, cuacanas Europul gzas ucrian, tauian tip politicuri pasiam, sa cat xa unda gadai xadon at xadebnen am conferencias. Am conferencii sertertim tauari mizani igorom, cartuli xalxi ise verogur sa cartulos xeli supleba dagwerts mune binarom, aravin stilob sa cartulos an romelimes xa cuacnis omshi chartuas, pirikit, chum stilob truseti shekavebas. Garda amisa, merogur suici axlandeli dat ina ministrebi sa cartuloji, vidina Ivan Ișulis economicuri imperiași da sakmebulebi da misi kueshem vrdomebi iqnen. Mevtvli rom aseti zalaupulebis mkone oligarki zalian didi problema sakartvelostvis. Moldovaši tsvlilebebi shemdeg shesadzlebeli gaxta khelisuflebis shetsla da sataveshi proevropuli Maia Sandu movida. Vici rom khalxi ik ghariba tskhovrobs da bevs sakutari momavlis eshinia, magram usaprtkhvebis sakitxi mnishnelovania da chven am kveqanas qvelanairad vekhmarebit. Bolodros mkapio davinakhet sakartvelos mier ukan gadatgmuli nabijebi da dasavletis ჩამოშორება. Ეს შემაშფოთებელია და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩზე თავდასხმა საქართველოს ამერიკის დიპლომატიური ურთიერთობის 30-წლიანი ისტორიის განმავლობაში უპრეცედენტოა. ეს გვაიძულებს რომ ვიფიქროთ, ხომ არ უნდა გადავხედოთ საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების მხარდაჭერის საკითხს. უნდა გადავხედოთ იმ ადამიანებთან ურთიერთობას, ვინც ამ პროცესს ხელს უშლის. საქართველოსა და ქართველ ხალხს ეს გზა უნდა გავუმარტივოთ. მოსაზრება იმის შესახებ, რომ თუ ქართულ ოცნებას მხარს არ დაუჭერ რომში ჩაერთვებიან პირიქით, სიცრუეა და ამას წინ უნდა აღუდგეთ. ქართველი ხალხი ევროკავშირს და ნატოს მხარს აქტიურად უჭერს. ისინი პროდასავლურ იდეოლოგიას ატარებენ. ეს განასხვავებს მათ ხელისუფლებაში მყოფი მთავრობისგან. ქართველი ხალხი ქუჩაში გამოვიდა და უკრაინას სოლიდარობა გამოუცხადა. ეს დასავლეთთან შეერთების სურვილის მაჩვენებელია. თუ დემოკრატიულ გზაზე მოძრაობა გაგრძელდება, მხარდაჭერაც უფრო და უფრო გაძლიერდება. Conferenția მთავარი გზავნილი იყო რომ ოლიგარქი რუსული კავშირები და როგორ უნდა მოხდეს ქვეყნის დეოლიგარქიზაცია ამ საკითხზე ისაუბრა სტრატეგიულმა პარტნიორებმა და იქ მთავარი ბანერი რომელიც იყო გამოსახული სწორედაც რომ ბიძინა ივანიშვილის ფოტო იყო დატანილი დეოლიგარქიზაციის კანონთან დაკავშირებით საქართველოში მუშაობა დაწყებულია მაგრამ მართველი პარტია მიიჩნევს რომ ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი არ არის და ეს კანონი შეეხება ყველას ბიძინა ივანიშვილის გარდა მაგრამ ქართული ოცნება რამდენიმე დღის წინ გახდა იძულებული, რომ მათ მიიღოთ გადაწყვეტილება და ეს კანონპროექტი, რომელიც უკვე ორი მოსმენით მათი ინიცირებული არის მიღებული, გადააგზავნეს ვენეციის კომისიაში და ამის შემდეგ ისინი დაელოდებიან სავარაუდოდ ვენეციის კომისიას და საბოლოო გადაწყვეტილება სწორედ ამის შემდეგ იქნება მიღებული. ერთი მოსმენა აქვს დარჩენილი კანონპროექტს და ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართული ოცნება რეალურად არაფრით შეცვლას არაპირებს და დარწმუნებულები არიან ხელისუფლების ოპონენტები იმაშიც, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებსაც არ გაითვალისწინებენ. Მადლობა ნინო, ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კახა კალაძის ახალი სლოგანი და მოჩვენებითი მშვიდობა. საზოგადოება კიდევ ერთი პროტესტისთვის ემზადება. თბილისელები და საქართველოს მოქალაქეები დღეს აღამოს 8 საათზე გააპროტესტებენ დედაქალაქის მერის იდეას. მშვიდობის ქალაქი ამ საახალწლო სოგანს უკმაყოფილება და გაღიზიანება მოყვა. მოქალაქეების თქმით იმ ფონზე, როცა საქართველო დღემდე ჰიბრიდული ომის და მცოცავი ანექსიის მსხვერპლია, როცა უკრაინაში რუსულ აგრესიას ქართველებიც ეწირებიან, მთავრობის ეს გზავნილი შეურაცხყოფელია. Საპროტესტო აქცია თავისუფლების მოედანზე დღესაც 8 საათზე გამართება. გუგა მაისურაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ გუგა. Sana Maxis detalebze dauiqebt saubars getqvit imas rom Tbilisis meri sidzurulis enis prkvevas da propagandistuli gzavnilebis gaketebas kulav ganagzobs ramdenime tsutis tsin dedakhalakis meri gamoekhmaura mis garshemo ganvitarebul moulenebs gasuli dghis gamalobashi chven gushin gaviget rom Tbilisis saakhatslo sloganis tsotsqlit savse khalaki sheitsvala shvidobis khalakad rasats sotsialur kselshi zalian mdzime da kritikuli gamoekhmaurebebi moqva mokhalakhebi atsqadebden rom Tbilisis meris eskmedeba iqo kapitulanturi kmedeba da akhsenebden mers rom sakartvelos 20% ამ დრომდე ოკუპირებული და ყოველდღიურად გრძელდება ცოცავი ოკუპაცია, ასევე მოქალაქეები ამბობდნენ, რომ ეს იყო პროპაგანდისტული ხაზის გაგრძელება, რომელიც ჩვენ თვეების განმავლობაში გვესმოდა ქართული ოცნების ლიდერებისგან, როდესაც უკრაინაზე კითხვას დაუსვამდნენ, მათი პასუხი იყო აბა ომი გინდათ. დღეს კი მერმა ცადა, რომ ეს ყველაფერი გამოესწორებინა, თავდაპირველად ის ამტკიცებდა, რომ შეცვლილი სლოგანის უკან არანაირი პოლიტიკური კონტექსტი და მით უმეტეს პროპაგანდისტული ხაზი არდეს, თუმცა აქედან რამდენიმე წამში თბილისის მერმა ეს ყველაფერი თავადვე უარყო და ასე ვთქვათ ურთიერთ გამომრიცხავი განცხადება გააკეთა. კალაძემ თქვა, რომ წელიწად ნახევრის წინ, რომ პოლიტიკური მოცემულობა შეცვლილიყო, დღეს თბილისი ნამდვილად არ იქნებოდა მშვიდობის ქალაქი, თბილისი იქნებოდა ომში გახვეული ქალაქი, რაც ფაქტობრივად ადასტურებს იმას, რა პრეტენზიების მოქალაქეებმა მის წინაშე გამოთქვეს. უშინ
კონკრეტულმა მედია საშუალებებმა და პოლიტიკოსებმა სადეს ჩვენი საახალწლო სლოგანი მშვიდობის ქალაქი წარმოეჩინათ როგორც ნიშნის მოგება ჩვენი უკრაინელების მიმართ. Რაც არის უმძიმესი სპეკულაცია და პროვოკაცია. Თუმცა მე კარგად მესმის, რომ ამ ადამიანებს სამშობლოს მიმართ არც სიყვარული გააჩნიათ, არც პატივისცემა და არც ღირსება. Სწორედ მშვიდობაა მთავარი სიკეთე, რომელიც თბილისელებს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს 2022 წელმა გვაჩუქა. გასული წელიწადნახევრის განმავლობაში საქართველოში პოლიტიკური პროცესები სხვაგვარად რომ წარმართული იყო და კონკრეტულ ჯგუფს ძალაუფლება დაებრუნებინა, თბილისი ნამდვილად იქნებოდა არა მშვიდობის, არამედ ომის ქალაქი. რაც თბილისმა თავის თავზე არაერთგზის იწვნია და რისი განმეორებაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. Სამოქალაქო აქტივისტებმა მერი კახეკალაძის ეს განცხადება უკვე მოისმინეს. ისინი ამბობენ, რომ ეს არის საზოგადოების კიდევ ერთხელ დაცინვა და თვალებში ნასრის შეყრის მცდელობა. ისინი მოუწოდებენ დღეს მოქალაქეებს, რომ ყველანი გამოვიდნენ თავისუფლების მოედანზე, რათა გააპროტესტონ თბილისის მერის მიღებული ახალი გადაწყვეტილება. Zustat eseti utipari mesidžebit gvaxsos chven gareji sakartveloa kampania da qidulobs tavis amobchevels romelits kartofeli tqas mosqiduli magra mosakhleoba zhan karkat khteba ro es qelaferi ari ragatsa droebiti shirma da is vinch amas itsonebs ari is kategoria visats unda ro kartofeli meutanon kida tsina saakhaltsot tsina saarchevnot da mosakhleoba უადეკვატურესი რეაქცია მისცა ამ მარასს და Facebook-ზე ყოველ შემთხვევაში და იმედი მაქვს რომ დღეს ეს ყველაფერი გადაიზრდება არა მარტო Facebook, არამედ ცოცხალ აქციაში. ამ ყველაფრის მერე კახეკალაძე გვეუბნება, ბიძინა გვეუბნება რომ თითქოს მშვიდობის ქალაქი და მშვიდობის ქვეყანა ვართ. არ არსებობს მშვიდობა ამ ქვეყანაში. ქვეყანაში კი არა, მსოფლიოში არ არსებობს მშვიდობა, იმიტომ რომ დღეს თავისუფალი სამყარო სადარაჯოზე დგას უკრაინა და ჩვენ ხარ უნდა დაუჭიროთ ამ უკრაინას. მარტივი რაღაცა არის მინიმუმ იმიტომ რომ საერთო მტერი ყოს თითქოს ნაციონალურ მოძრაობაზე გამოიმარჯვა და ამიტომ არის მშვიდობა ანუ სისულელია სიგიჟეა და სასაცილო ამბავია და ამდენი შეურაცხყოფის მოთმინება მე აღარ ვიცი უკვე რა შეჭდება ამიტომ უნდა გამოვიდეთ და უნდა ვთქვა ჩვენი საქმეები მერის გადაწყვეტილების შემდეგ გუშინ აქცია პერფორმანსი გამართა თავისუფლების მოედანთან, სადაც დაანონსდა დიდი აქცია. დღეს 9 საათზე დაანონსებული აქცია. სამოქალაქო აქტივისტები მოუწოდებენ მოქალაქეებს, რომ შეუერთდნენ აღნიშნულ აქციას, ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც თბილისის მერის მიღებული გადაწყვეტილება, რომ თბილისის საახალწლო სლოგანი იქნება მშვიდობის ქალაქი არ მოსულ, შეუძლია დღეს 9 საათზე თავისუფლების მოედანზე მივიდნენ და გააპროტესტონ ეს გადაწყვეტილება. Madloba Guga Maisuradze saubrobda pirdapir eterši. Khmauri da khelchartuli chkhubi aghmashaneblis gamzirze sitqveri da fizikuri dapirispireba savaraudot akhalgazdebis jgubsa da utskhol turistebs shoris mokhta rasats mogvenebit gastrolats moqva. Sheyaragebuli chkhubi minimum 15 tsuts gagrzelda tumsa adgilze sapatrulo politsia ar gamochenila. მოსახლეობამ ჯგალის ქურის გზა გადაკეტა. ისინი გარემო ზედამხედველობის ინსპექციისაგან შეშის ჩამოტანის ნებართვას ითხოვენ. ადგილობრივები ხელისუფლების მიერ საარჩევნოდ გაცემული პირობის შესრულებას გარემო ზედამხედველობასგან ითხოვენ. ჯგალის გაზიფიცირება ჯერ არ დასრულებულა, ამიტომ ერთადერთი, რითაც ადგილობრივები თვებიან, საკუთარი ნაკვეთიდან მოჭრილი ხეებია. გარემოს დაცვის ინსპექცია მოსახლეობაში მოულოდნელად რეიდი ჩაატარა, რასაც ხალხის პროტესტი მოყვა. Şeşa gündə, şeşa atqıya gərgvazdə 4 şü işini qaldı, şeşas ar gvazdire. Mosaçredat. İk amovidne, taşı amovidne, ik dagvajarinə. Arçenitus qodada kargadiqo. Şeşat qonda da saçmeni. Elafrits şezviçrovebulebi vart. Araferi çwentan ar arsebos ak. Kanoni ar ari, ravisimi. Kanoni tunsa sai. Vitkhov şeşes sashvaleba moqsedro. კონდეს ჩვენ კიდე სითბო შეშას არ გაძლებენ არ ბიშებენ რო ვჭრით ანუ ისევით ხო ვჭრით შეშას იქ ამოდიან მერე გვეუბნებიან აქ არ მოჭრათ აქ არ მოჭრათ ზემოთ რო ავალთ აქ რატო ამოხედითო ქვემოთ რო ჩამოვალთ გზაზე არ მოჭრათო რავი რა უნდა აქვნათ აბა არჩევნების დროს არისო ას არჩევნების დროს გზა თავისუფალი იყო ნებისმიერ შეძლო ჩამოედანა შეშა ადამიანები რომლებიც ჯგალში ცხოვრობენ მათ არა აქვს გაზიფიცირება ჯერ არ დასრულებულა შესაბამისად გაზი არა
ამ ერთადერთად შეუძლიათ ოჯახი გაათბონ და სადილი გაამზადონ, ეს არის საკუთარი ნაკვეთიდან საკუთარი ხე წამოიღონ რომ შეშად გამოიყენონ. გარემოს ზედამხედველობის ინსპექცია დაპირდა მათ რომ ამის ნებართვას მიცემენ, მაგრამ არც არჩევნებია, არც წინასაარჩევნო კამპანია და შესაბამისად აღარ აძლევენ იმის უფლებას რომ გამოიყენონ შეშა პირადი მოხმარებისთვის. Რუსეთის შეიარაღებული ძალები საარტილერიო შეტევას განაგრძობენ უკრაინის თავდაცვის ძალების პოზიციებზე დნეპრის მარჯვენა ნაპირზე, მათ შორის ქალაქ ხერსონში. Უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, გასულ 24 საათში თავდაცვის ძალებმა რუსეთის ჯარების შეტევა მოიგერიეს ლუგანსკის ოლქის 1 და დონეცკის ოლქის 5 დასახლებულ პუნქტთან. საოკუპაციო ძალებმა სამოქალაქო ობიექტებზე 2 სარაკეტო დარტყმა განახორციელეს ხარკოვისა და დონეცკის ოლქებში. Რუსეთი კი ამბობს, რომ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა იერიში მიიტანეს კურსკის ოლქის სუჯანსკის რაიონზე, სადაც დარტყმა ენერგომომარაგების ობიექტზე მოხდა, რის გამოც ელექტროენერგიის გარეშე დარჩა 2 რაიონი. ნინო გაზდელიანი გაგვაცნობს, რა ვითარება უკრაინაში ომის დაწყებიდან 280 დღეს გისმენთ. ქეთი, გვიან ღამით რუსმა დამპყრობლებმა სარაკეტო შეტევა განახორციელეს ზაპოროჟიეს ერთ-ერთ დასახლებაზე, გაზის გამანაწილებელზე, რის შედეგადაც ხანძარი გაჩნდა. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ცელდება. რუსეთმა უკრაინის თავდაცვის ძალების პოზიციებზე გასული დღეღამის განმავლობაში მიიტანეს 57 საავიაციო იერიში და 35 შეტევა ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემების გამოყენებით. პარალელურად წარმატებულ კონტრშეტევებს აგრძელებენ უკრაინელი სამხედროებიც და ამას რუსული დანაკარგებიც ადასტურებს. დღეისათვის არსებული ინფორმაციით რუსული არმიის ცოცხალი ძალის დანაკარგი შეადგენს 88,800, 2,914 ტანკი გაუნადგურეს ოკუპანტებს. უკრაინელებმა 5,862 ჯავშან მანქანა, 1,912 საარტილერიო სისტემა, 280 თვითფრინავი და 261 ვერტმფრენი. უკრაინული მხარე შეფასებით ფრონტის ხაზზე დაძაბული ვითარებაა და ოკუპანტებისგან ახალ შეტევებს ელოდებიან. პარალელურად ოფიციალური კიევი აცხადებს, რომ საჭიროა შეიქმნას ტრიბუნალი, რათა რუსეთმა და რუსმა სამხედროებმა პასუხი აგონ ჩადენილი დანაშაულისათვის. Უკრაინა ყველაფერს აკეთებს, რათა სამხედრო დამნაშავეებმა პასუხი აგონ. სამწუხაროდ საერთაშორისო სამართლებრივი ინსტრუმენტები საკმარისი არ არის, რათა რუსეთის სამხედრო მაღალჩინოსნები დაისაჯონ. საჭიროა სპეციალური ტრიბუნალი. ყველაფერს ვაკეთებთ, რათა ეს ტრიბუნალი შეიქმნას. სამართლიანობა უნდა აღდგეს. უკრაინის გენერალური პროკურატურა სამხედრო დანაშაულის ფაქტებს ამ დრომდე აგროვებს. რუსებმა თითოეული დანაშაულისთვის პასუხი უნდა აგონ. ჩვენი პარტნიორებისგან მხარდაჭერას და თანადგომას გვდნობთ. დაძაბული ვითარებაა ფრონტის ხაზზე. დიდი დანაკარგების მიუხედავად ოკუპანტები ამ დრომდე ცდილობენ დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებს თავს დაესხან და თავდაცვითი პოზიციები გააძლიერონ. ჩვენი არმია მედგრად იცავს თავს და მტერს მოძრაობის საშუალებას არაძლევს. რუსეთი ამ წელს 120,000 ჯარისკაცს დაკარგავს, ასევე ღმერთმა უწყის რამდენ დაქირავებულ სამხედროს. უკრაინა კი ბოლომდე დადგება და მედგრად იბრძოლებს. რუსები ახალ შეტევებს აუცილებლად დაიწყებენ. ფრთხილად უნდა ვიყოთ და მოვემზადოთ. მტერი ახალ მასიურ იერიშებს შორის დაახლოებით 10 დღიან ინტერვალს იყენებს. წმნებული ვარ, ისინი ემზადებიან. ეს მათი სტრატეგიის ნაწილია. ფიქრობენ, რომ მოვდუნდებით. ისინი სტრატეგიულ და ტაქტიკურ ავიაციას ამზადებენ, რაც ნიშნავს, რომ მასიური შეტევები ისევ დაიწყება. რუსეთი ცდილობს გაგვტეხოს. მას სხვა გამოსავალი აღარ დარჩა, რადგან ფრონტის ხაზზე მარცხდება. რუსული პროპაგანდა იძირება. ჯიბის ჟურნალისტები, მათ შორის სოლოვიოვი, ვერაცნობიერებენ, რომ პოტენციურად სამუდამო პატიმრობა უკვე მისჯილი აქვთ. როდესაც რუსეთი დამარცხდება, ეს ადამიანები ტრიბუნალის წინაშე წარსდგებიან. ისინი კრემლის პოზიციას ახმოვანებენ და ადამიანებს მოუწოდებენ უკრაინაში წავიდნენ და დაიღუპონ. რუსეთის ფედერაციას ის სამხედროები, რომლებიც უკრაინაში იბრძვიან, არაფერში სჭირდება. ზუსტად მსგავსი დამოკიდებულება აქვს თავისი მოსახლეობის უდიდეს ნაწილთან, დაახლოებით 120 მილიონ ადამიანთან. პუტინი ფიქრობს, რომ ეს ადამიანები უნდა წავიდნენ და საქართველოში, მოლდოვაში ან უკრაინაში უნდა დაიხოცონ. მოსახლეობის ამ ნაწილს სხვა ფუნქცია ვერ მოუფიქრეს. შავი ზღვის რეგიონის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე საუბრობს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ამ კონტექსტში ენტონი ბლინკენმა უკრაინა და საქართველო ახსენა და ამბობს, რომ რუსეთმა ეს რეგიონი ომის ზონად აქცია, ამიტომ გაძლიერდება ნატოს ჩართულობა შავი ზღვიდან ბალტიის ზღვამდე. შავი ზღვის რეგიონი ჩვენთვის და ნატოსთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის სტრატეგიული სფეროა. ჩვენ გვყავს მოკავშირეები, რომლებიც ზღვისპირა სახელმწიფოები არიან, უკრაინა და საქართველო. რუსეთმა შავი
გადაიზღვის ეს ნაწილები ომის ზონად აქცია. Ჩვენ ნახეთ რუსების მიერ სამხედრო გემებიდან უკრაინის ქალაქების მიმართულებით გასროლილი რაკეტები. რუსულმა ძალებმა დაბლოკეს უკრაინის პორტები, რამაც გამოიწვია სასურსათო უსაფრთხოების ყველაზე დიდი კრიზისი. Საბედნიეროდ გაეროს და თურქეთის მნიშვნელოვანი ძალისხმევით შეუძლეს შავი ზღვის დერეფნის შექმნა. Რუმინეთი მნიშვნელოვან როლს თამაშობს უკრაინის მარცვლეულისა და სხვა საკვები პროდუქტების ექსპორტში, რათა მსოფლიოს გამოკვებაში დაეხმაროს. Სვლას არ შეუწყვეთ და შავი ზღვიდან ბალტიის ზღვამდე ნატოს მონაწილეობას კიდევ გავაძლიერებთ. შავი ზღვის რეგიონი ნატოს თავდაცვისა და ნატოს სტრატეგიისთვის კრიტიკული კომპონენტია. Შეერთებული შტატები განიხილავს უკრაინისათვის ანტისარაკეტო სისტემების პატრიოტის მიწოდების საკითხს იმისათვის, რომ მან შეძლოს უფრო ეფექტურად მოიგერიოს რუსეთის სარაკეტო თავდასხმები. Როგორც ცნობილია, უკიდურესად რთულ მდგომარეობაში არის უკრაინის ენერგოსისტემა. Სწორედ ამ მიზნით შეერთებული შტატები გეგმავს შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც კოორდინაციას გაუწევს უკრაინისათვის გენერატორებისა და ტრანსფორმატორების მიწოდებას, ასევე ისეთი ტექნიკის მიწოდებას, რომელიც ხელს შეუწყობს ენერგოსისტემის აღდგენას. ოფიციალური კიევი კი თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში საუბრობს, რომ დაზიანებული ენერგოობიექტების ფონზე ზამთარი უკრაინისათვის ძალიან მძიმე იქნება. უკრაინის ხელისუფლება არ გამორიცხავს, რომ რუსეთმა ისევ განახორციელოს თავდასხმების სტრატეგიულ ობიექტებზე, ამიტომ აცხადებენ, რომ საჭიროა ძლიერი საჰაერო თავდაცვა და დაზიანებული ელექტროსისტემის სასწრაფოდ შეკეთება. Მადლობა ნინო. ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Da, ახლა უკვე პირველის ნახევარი ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე წამში დაიწყება შენი შუადღე. Მანამდე გავიგოთ, რა იქნება დღეს გადაცემაში, ვის ნახავთ, ვინ იქნებიან სტუმრები, ამას წამყვანები გვეტყვიან. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ხეთი შუადღე მშვიდობის. მოგესალმებით ტელემაყურებელს. დღეს 4 შაბათია, 30 ნოემბერი და ტრადიციულად ძალიან საინტერესო თანაწამყვანები და სტუმრები გვეყოლებიან. გადაცემის პირველ ნაწილში თამარ თანდაშულთან ერთად ძალიან აქტუალურ და საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. Ratom chagraven da klaven katsebi kaleb sakartveloshi gadatsemis meore natsilshi visaubrebt zalien zarmatebul filmze dokumentul filmze imasharikadis es aris ajaruli mzitvis peri kholo gadatsemis bolos shevestebi mogiqvet amerike shaeghlo zalebze tu ratom aris es qoloze zlieri armia dedamitsaze da ra tsesebi da chovlebebi aks kholo aseve gadatsemis mesem natsil shemugvertebe tveni tam tanatsavqani kote sulamanidze da visaubrebt qoloze motkhovnat plastikur операция за картошки. Ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება, ამიტომ დაგველოდეთ. Დიდი მადლობა, აქტუალური და საინტერესო შენი შუადღეს რამდენიმე წამში დაიწყება. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. Დროებით.